Ეს Toyota წარმოებული უახლესი მოდელის მაღალი კლასის Land Cruiser 3000-ია. Ავტომობილი, რომლის საწყისი ფასიც 252000 ლარიდან იწყება 2022 წელს შეიქმნა. Მაღალი გამავლობის, კომფორტული და უახლესი ტექნიკით აღჭურვილი. GR კომპლექტაციის ჯიპი მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთ სასურველ ავტომობილად სახელდება. Თუმცა ბევრისთვის ჯერ ისევ საოცნებო ავტომობილის ხილვა უკვე ხაშურშია შესაძლებელი. Ის არც მეტი არც ნაკლები სულ ახლახან სურამისა და ხაშურის ეპისკოპოსის სვიმეონ ცაკაშვილის საკუთრებაში გადავიდა. Სასულიერო პირი ამბობს, რომ ეს მრევლის საჩუქარია, რომელიც მსახურებისთვის ჭირდება და არა კომფორტის შესაქმნელად. Მოხდა ისე, რომ მრევლმა გადაწყვიტეს, იმიტომ რომ გზაზე ჩაწერეთ ისაც, რომ რავაგზის წირვაზე მივდიოდი, გზაში დავრჩით, დღესასწაული იყო, გზაში დავრჩით, მოკეთ რა არა აქვს ამას მნიშვნელობა, მაგრამ უბრალოდ გეტყვიტა. მრევლმა გადაწყვიტა არა ერთმა, რომ ეს რაღაც ამ დიდი საქმისთვის, ბანასთვის, რომ ამ ხელა საქმე და ქართულ საქმეს ემსახურები, რომ ამ ქართული საქმისთვის მოიყვანეს ეს, რომ აღარც გზაში დავრჩე და ამ ხელა საქმეს ნორმალურად ვემსახურებ. Episcoposistvis, romlis eparkhiashi mtskhovrebi 12000 ojakhis socialur shemtseobas igebs, gasakuri aghmochna interesi avtomobilze, romelsats martavs da gvartsmunebs, rom is mrevlma achuka. Ჯორითაც დავდივარ, ტრაქტორითაც დავდივარ და კამაზით უამრავი სამშენებლო ტრანსპორტით დავდივარ და ამაზეც ისაუბრეთ მაშინ. Რაღაც აი ადამიანური კაცური სიტყვა მომეცით რა თქვენი რომ ამაზე ვისაუბროთ. კონტრასტი ჩემთვის ვიღაცისთვის კონტრასტი არის. დეკანოზ ჭიღლაძე, ეგარი ილია ჭიღლაძე ჩემთვის. Და მე მრავალი მიზეზი მაქვს მაგისთვის, რომ თქვა Ilia Ciglaze, რომელსაც ეპისკოპოსი ახსენებს ასევე სასულიერო პირია. Სწორედ დეკანოზმა გავრცელა ინფორმაცია ძვირადღირებული ავტომობილის შეძენაზე, რომელშიც მისი თქმით ეპისკოპოსმა 120000 დოლარი გადაიხადა. Ამავე სტატუსით ვგებულობთ იმასაც, რომ მსგავსი უმაღლესი კლასის ავტომობილი სხვა სასულიერო პირებსაც ჰყავს. Mis qovlat usakh mudelovesobas Suramis da Khashuris episkopos Svimeon Tsakashvilis gulita da tvulotsav 120000 dollaris khirebulebis Land Cruiser 3022-is qidvas da Marneulis episkopos Georgi Jamdeliantan gatanabrebas romelmat sinatveebshi daasro am modelis mankanis shezena shops gvian vidre arastros natkvamia guli ar gaitexo tsminda umeupeo cheshmarita zmuri da Khristes mieri monaznuri upovroba da ubraloeba სასულიერო პირების საჯარო ურთიერთგამომრიცხავი განცხადებებიდან ძნელი დასადგენია ავტომობილი ეპისკოპოსმა იყიდა თუ აჩუქეს. Თუმცა ამავე ეპარქიის მრევლში ადვილის ანახავია ის, ვისაც არც საცხოვრისი აქვს და არც მედიკამენტებისთვის საჭირო თანხა. ხალხი შიმშილით იხოცება. Შურები დავდივართ, ახლა ექიმთან ვიყავ, იქიდან მოდივართ ხაჯერ დავისვენე. Ერთი პერაშკი ვერ ვიყიდე შემეწამო, შერი დავდივარ. Ეგენი მილიონიან მანქანებს ყიდულობენ და ურჩეთ ოხრათ მაგათ ჯიპებს იცულიან გენერალებს რა ფიქრობ კიდე ასე ვართ აი ძალიან გაბრაზებულები ხა მოსახლეობა ძალიან და აქე და თაური ხალხი ვინც ემხრობა იმის მიკვის მე რატომ ემხრობა მაგათ იმიტომ რომ ფული დაკმაყოფილებთ უაღრესად კეთილშუნდის ერი ადამიანია ძალიან ახლო მე თბილი ურთიერთობა მაქვს ოღონ არალოსა შემიკრიხებია რომ აი ვქვათ შია და დამეხმარა თვითონ თავისინები თუმცა შეერი ხშირად ყოფილა კი შეერი ხშირად ყოფილა თუმცა თავის კეთილშინდისერებით გვეხმარება ხოლმე როგორც შეუძლია სასულიერო პირებისთვის ძვირადღირებული საჩუქრების ჩუქება ახალი არ არის, თუმცა არის მაგალითები, როცა კონკრეტული საჩუქარი სხვა სიკეთეში იცვლება. Ამის საუკეთესო მაგალითია მეზობელი ეპარქიის მიტროპოლიტი ისაია, რომელმაც ნაჩუქარი ჯიპი გაყიდა და 150 ბავშვის მომსახურებისთვის მიკროავტობუსი იყიდა. Მე უფრო მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ გაეყიდა ჯიპი და ბავშვებისათვის შეეძინა ავტობუსი, რომელთა შეიძლებოდა საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში წასვლა, მოგზაურობა, მონახულება და საქართველოს ისტორიის უკეთ გაცნობა. Ძვირადღირებული ავტომობილის შეძენის პარალელურად დღეს ცნობილი გახდა, რომ სურამისა და ხაშურის ეპარქიამ ადგილობრივი ბიუჯეტიდან სრულად აითვისა 130000 ლარამდე თანხა, რომელიც სხვადასხვა რელიგიური ორგანიზაციების დაფინანსებისთვის იყო გამოყოფილი.